კარგი. ეს არის გიორგის ხელობა. აქ, ესე იგი, სარკმელები შეუძლია დააფიქსირო, სანთელიც შეიძლება გაანთო, წმინდა ნინოს ჯვარია. ნუ განათება გაუკეთდება. განათებას რაც გაუკეთებს, გიორგის ინიციატივაა და სხვათა შორის მარტვილის რაიონში ანდრია პირვაწოდებული სვიმონ კანანიელი იყო ჩამობრძანებული და დიდი მუხა მოსჭრეს, რომლის შტოები მდინარე აბაშას და მდინარე ცხენისწყალს სწვდებოდა და პირველი სამლოცველო იქ დაფიქსირდა. სხვათა შორის ეხლაც არის საძირკველი შემორჩენილი მოქალაქევში, არქეოპოლისი პირველი საუკუნის ეკლესიისა. საძირკველია იქ. ასე რომ ღმერთი იყოს გიორგის მფარველი და ღმერთმა ხელი მოუმართოს ყველაფერში. ჩვენ მოგვიმართოს ერთად. გაგიმარჯოს მამა. გაუმარჯოს დედიკოს..